უნდა აეკრძალოთ თუ არა ფარმაცევტულ კომპანიებს კლინიკებისა და სადაზღვევო კომპანიების ფლობა. ამ თემით განვაგრძობთ გამოშვებას და სტუდიაში ვატოს რეგულატორი ჯანდაცვის სპეციალისტი და ვახტანგ მეგრელიშვილი გვერდებიან. შუადღე მშვიდობის, მადლობა რომ ხართ. საქმის კურსის სტუმრები. პირველ რიგში ბატონო ვატო, თქვენი შეფასება როგორია? დგას თუ არა რეგულაციების აუცილებლობა დღეს ბაზარზე? ალბათ დგას, მაგრამ როგორ უნდა გაკეთდეს, ჯინი გამოუშვეს და ეხლა ამ ჯინის უკან დაბრუნება ძალიან რთულია. კომპანიები, რომელიც ფლობენ ფარმაცევტულ ერთ მოვიყვან მაგალითად, რომელიც ფლობს ფარმაცევტული ბაზრის 30%, თითქმის 30%. აქვს 48 დიდი, საკმაოდ დიდი მოცულობის სტაციონარი, მე არ ვიცახი, პოლიკლინიკებზე, ამბულატორიებზე. ამავე დროს ფლობს სადაზღვევო კომპანია, რომელიც 38% ფლობს ყველა კერძოდ დაზღვეული, რაც საქართველოში ამ 9 მილიონი ადამიანების. აი ესეთი სტრუქტურის არსებობა, თუ ჩვენ დედა ევროპას უბრუნდებით, ცოტა რთულია და წარმოუდგენელია, იქ ესეთი სტრუქტურა არ არსებობს. კი, შეუძლია მოგყვანონ, რომ შტატებში არსებობს კაიზერ პერმანენტე, მაგრამ ეს კაიზერ პერმანენტია და შეერთებული შტატებია და ცოტა შორს წაგვიყვანს ეს კამათი. ელემენტარულად იგივე გერმანია რო ავიღო, წარმოებელ კომპანიას, მედიკამენტის წარმოებელ კომპანია, ბაიერი ავიღოთ ან რომელიმე სხვა, არ აქვს უფლება ჰქონდეს თავისი საბითუმო ქსელი და საბითუმო ქსელს არ აქვს უფლება ჰქონდეს თავისი საკუთარი საცალო ვაჭრობის ობიექტები, ანუ აფთიაქებს ასე ვთქვათ. თუმცა თქვათ ბაიერის და ქართული ფარმაცევტული კომპანიების ამ შემთხვევაში შედარება რამდენად რელევანტურია, ზომებს გულისხმობ მე და თქვათ ბაზრის მოცულობას და ასე შემდეგ და თქვათ მედიკამენტების მოცულობას, რომელიც ისინი აწარმოებენ. მაგრამ რეალურად ფარმაცევტული კომპანიები, რომლებიც დღეს ფლობენ კლინიკებს და არიან მათ მართვაში, მათ ძალიან დიდი ინვესტიცია აქვს ამაში ჩადებული, ხომ? ანუ თუ რეგულაციები ამოქმედება და მათ ჩამოერთმევათ კლინიკების ფლობის უფლება, ამ ფულს, ასე ვთქვათ, ვინ აუნაზღაურებს მე? აი რა ფორმით შეიძლება მოხდეს? ზუსტად მაგაშია პრობლემა, რაც მე ვთქვი, ჯინი გამოშვებული და ხა უკან როგორ შევს, თუმცა თავის დროზეც ამის წინ გამოდიოდა ერთ-ერთი ესეთი კომპანიის მმართველი, რეალურად წინამთავრ რომ აიძულა, რომ აეშენებინა ის 50 მილიონიანი კლინიკა. რეალობაც მასეთია, დიახ, აიძულეს და ამიტომ მოუწია ამის სხვა შემთხვევაში სხვა ზომებს მიიღებდნენ, გვახსოვს რა ზომებსაც მიიღებდნენ. ბატონო ვახტანგ, ხედავთ თუ არა, კი ბატონო გაგრძელებინებთ, ხედავთ თუ არა თქვენ საფრთხეს იმაში, რომ თქვათ ფარმაცევტული ბაზრის 30%-ის წილის ფლობელი ფლობს კლინიკებსაც და მართავს მათ და ანუ ეს რეალურად ქმნის თუ არა ბაზარზე პრობლემებს, თქვენ თუ ხედავთ რეგულირების აუცილებლობას, რაც პრინციპში ინიციატივა ასე ვთქვათ თავრობიდან უკვე წამოვიდა. მადლობა მოწვევისთვის. მე საფრთხეს ხედავ ამგვარი ინიციატივებში, რომელიც მინისტრმა თქვა, გაახმოვანა, რომ კიდევ ერთი აკრძალვა უნდა შემოვიტანოთ, თურმე არ შეიძლება, რომ რძის წარმოებას ჰქონდეს ძროხების ფერმა, მარცი რაღაც პურის წისქვილს ჰქონდეს პურის საცხობი, ფარმაცევტულ კომპანიას ჰქონდეს საავადმყოფო, რა ვიცი, 1000 სისულელის გაკეთება შეგვიძლია, არაფერ კავშირში აქ არ არის ევროკავშირი, ანუ იყო ნახსენები არა ახლა თქვენს გაცემაში, მაგრამ თვითონ მინისტრის განცხადებაში, რომ ეს არის ევროკავშირის მოთხოვნა საქართველოს უმეტეს, რაც არის ტყუილი, კონკრეტულად ტყუილია, მსგავსი რა მოთხოვნა არ არის. არის ევროპის ქვეყნები, სადაც ესეთი რეგულაცია არის, სადაც განსხვავებული რეგულაცია, ჩვენს ვართ მსგავსი მოთხოვნა არ არსებობს და ევროპაში რომ ყველაფერი კარგად იყოს, თავად ევროპას არ ექნებოდა კრიზისები და ბრიტანეთიც არ გავიდება. ხო, არ არის რეგულაცია, ანუ ყველა რეგულაცია, ასე ვთქვათ, რაც ევროპაშია, არ შეიძლება ისედაც ზოგადად რომ დამკვიდრდეს და გატარდეს საქართველოში, ან არსებობს კარგი რეგულაციებიც, ასე ვთქვათ, თუ არსებობს რეგულაციებს კარგი უწოდოთ, რომელიც შეიძლება ვთქვათ. ჩვენ ხო ამ თემაზე ვსაუბრობთ, ჩვენ ამ თემაზე ვსაუბრობთ და ეს არის უბრალოდ აბსურდი. აბსურდი მდგომარეობს იმაში, რომ ამ ბაზარზე არის ნამდვილად კონკურენცია, კერძო სექტორში. თუ ვინმე ახდენს მონოპოლიზაციას, ეს არის ჯანდაცვის სამინისტრო, რომელმაც თავის თავში მოიცვა როგორც დაფინანსების კომპონენტი, ანუ რასაც ებრძვის სადაზღვევო კომპანიებს, რომ ასევე კონდეს სხვა განსხვავებული სექტორებში იყვნენ, ოპერირებდნენ ბიზნესებში. ჯანდაცვის სამინისტროს აქვს ნამდვილად სახელმწიფო საავადმყოფოები დღემდე და ჯანდაცვის სამინისტრო სრულად კონსტიტუციაში გვიწერია ეს, რომ აკონტროლებს ფარმაცევტული პროდუქციის მიმოქცევას ქვეყანაში. ანუ ერთადერთი მონოპოლისტი და ერთადერთი გასაუქმებელი ამ ქვეყანაში არის ჯანდაცვის სამინისტრო. კი ბატონო, კონკურენციაზე თქვენთან მინდა კითხოთ, ანუ რეალურად არის თუ არა დღეს კონკურენცია ფარმაცევტულ ბაზარზე, თქვათ იგივე კლინიკების, სამედიცინო სფეროზე?
როგორ შეაფასებთ? 4 ძირითადი მოთამაშე, ეხლა ძალიან რთულია დაუმტკიცო კარტელური გარიგება, მაგრამ ჩემი მოსაზრებით და ჩემი ხედვით არის ეს კარტელური გარიგება ფარმაცევტულ კომპანიების შორის და ამიტომაც ახალი მოთამაშეს, ბატონო ვახტანგ, ულტრა მემარჯვენე ხარ და თავისუფალი შესვლა ჩვენ ბაზარზე, რაც თქვენ ესე გადაგებთ ხოლმე, ძალიან რთულია და პრაქტიკულად შეუძლებელია. თუ ბაზარზე ვსაუბრობ. თუმცა მე ჩემსაც ვიტყვი კიდევ ერთხელ, რომ ჯანდაცვის ბაზარი ნებისმიერი სახელმძღვანელო ამერიკული იქნება, ულტრამემარჯვენული იქნება თუ ულტრამემარცხენული, რომ გადავშალოთ წერია, რომ ჯანდაცვის ბაზარი არის განსაკუთრებული ბაზარი. ვინაიდან აქ არსებობს ინფორმაციის ასიმეტრია მყიდველის და გამყიდველის შორის და აქ რაღაც რეგულაციები, რაღაცა ხარისხის უნდა იყოს. მე აბსოლუტურად მეთანხმები ბატონ ვახტანგს იმაში, რომ არ შეიძლება სამინისტრო იყოს. გამყიდველის, მყიდველის 3 გრაუს, ამპაიუს, ამბილეტი პრადავის აბსოლუტურად მიუღებელია, მაგრამ რეგულაციებს და თამაშის წესებს, რა თქმა უნდა, რაღაცა სხვაში უნდა აკეთებდეს და აი რა დოზით, ანუ კარტელური გარიგება, რომ ეს თქვენ ახსენეთ. ამას ვერც რით შეიძლება დამტკიცდეს არსებობს კონკურენციის სააგენტო, ასე ვთქვათ, რომ კონკურენციის სააგენტო, დიახ, რომელსაც ზუსტად 1 წლის წინ, როდესაც იყო ყიდვა, როდესაც ეს ორგანო აპირებდა ყიდვას GPC-ს და მე მიამატა ფარმადეპონო IBC მე მაშინ მუშაობდი ერთ-ერთ სადაზღვევო კომპანიაში და მე დავწერე საკმაოდ დიდი მოხსენება რა რისკების წინ შეიძლება დავდგეთ. არავინ არ წაიკითხა კონკურენციის, მოგწერა რომ თქვენ რისკებს ვერ ხედავთ და მიყიდა, ანუ მოხდა შესყიდვა ჯერ ერთი დიდი საფარმაცევტულ კომპანიის, მერე მეორეს. ეხლა გამოდიან პირიქით რომ უნდა დავშალოთ. აი თქვენ ქართულ ბაზარზე თქვათ ნებისმიერი დაინტერესებული თქვათ ინვესტორი, უცხოელი ქვეყნის ინვესტორი, რომელიც სურს რომ სამედიცინო სექტორში თუ ფარმაცევტულ ბაზარზე შემოვიდეს, ანუ თქვენ ფიქრობთ რომ დღეს მას ბაზარის დამკვიდრების პრობლემა ექნება. რატომ? იმიტომ რომ კარტერია? დიახ. ფიქრობთ რა ბატონო ვახტანგ რომ მაშინ რეგულაციები რომელიც შეიძლება დაწესდეს ამ შემთხვევაში ფარმაცევტულ კომპანიებს აეკრძალოთ კლინიკების ფლობა სადაზღვევობის ეს ძალიან რთულია. ეხლა ხო გესმის ეს უფრო არ შეზღუდავს თქვათ ინვესტორების ინტერესს ამ სფეროს მიმართ. ძალიან რთულია, ამიტომაც თქვი როგორ უნდა გაკეთდეს, არ ვიცი, მაგრამ ეს სიტუაცია რომ უნდა იყოს, ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ისევ ბიზნესი ისეთ რაღაცას მოიფიქრებს რომ ამ აკრძალვას ნებისმიერი აკრძალვას მოუძებს ახლა არ მინდა ერთ-ერთი აკრძალვა იყო იქ მარჟის შესახებ როგორ აუვარა გვერდი იგივე წამლის ფარმაციის ინდუსტრიამ საქართველოში იყო 1-3-4 წლის წინ რომ ფასები არ გაიზარდოს რაცა მარჟა შემოიღეს ძალიან კარგად ძალიან კლასიკურად და კანონის ფარგლებში აუვარა ამ აკრძალვას გვერდი. ანუ რეალურად თქვათ კარტელი რომელზეც კეთდება აქცენტი რომლის დადასტურებაც ასე თქვათ რთულია, მაგრამ ბაზარი სამედიცინო ფარმაცევტული ბაზარი დღეს არის თუ არა მიმზიდველი ინვესტორებისთვის და აი ეს რეგულაციები პირიქით უფრო ხო არ შეზღუდავს თუ საუბრობთ იმაზე რომ დღეს არ შეუძლია კომპანია შემოვიდეს და დაიმკვიდროს თავი, იმიტომ რომ ისედაც თქვათ 4 ძირითადი მოთამაშეა ბაზარზე. ანუ ვატო თქვა რომ მე არ შემიძლიაო დავადასტურო. არ ვიცი სული წმინდამ ჩაშურჩულა თუ აი რანაირად შეიძლება მსგავსი რაღაცების ვენდოთ, მე არ მესმის. მე ვფიქრობ რომ საერთოდ არანაირი პრობლემა ამ ბაზარზე არ არსებობს და ზოგადად თქვენ ფიქრობ ბიზნეს გადაცემა ხართ და ეკონომიკაზე წარმოდგენა გაქვთ, შეუძლებელია სახელმწიფოს ჩარევის გარეშე მონოპოლიური და კარტელური ტიპის, ანუ ბაზრის შემზღუდველი რაიმე სხვა მექანიზმი გარდა სახელმწიფოსი არსებობდეს. შესაბამისად, რომც არსებობდეს კარტელი, ამ კარტელის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯები უნდა იყოს თავად ხელისუფლების შემზღუდველი. იმისათვის, რომ ეს კარტელი დაიშალოს. წინააღმდეგ შემთხვევაში რაც უფრო მეტი რეგულაციები იქნება, ეს კარტელი კიდევ უფრო გაძლიერდება და უფრო მონოპოლიზირებულ ბაზარს მივიღებთ. ეს არის ეკონომიკური თეორია, რომელსაც საერთოდ არავინ არ კამათობს. და მე მგონი დამეთანხმებით თამაში. რაც შეეხება ფარმაცევტულ ბაზარს, ფარმაცევტული ბაზარი საქართველოში ყველაფერი შედარებითია. რეგიონში არის ყველაზე კონკურენტუნარიანი და შესაბამისად ჩვენი ფასები ფარმაცევტულ პროდუქციაზე არის რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე დაბალი. შესაბამისად ამ სფეროს უჩიჩხინებთ მას მერე რაც რეფორმა გატარდა საქართველოში და იმ ISP-ს და AWS-ის გარდა რომელზეც თქვა საუბარი რაღაცნაირად მიმდინარეობს
ბაზარზე არის რაღაც 200-ზე მეტი კომპანია შემოსული. ეხლა, როდესაც ასეთი კონკურენცია ამ ბაზარზე, ფარმაცევტულ ბაზარს გულისხმობ კონკრეტულად. როცა ასეთი კონკურენცია ამ ბაზარზე, შეუძლებელია ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ვიღაც 4 კომპანია რო თუნდაც 4 კომპანია რო შეთანხმდეს, მას შეუძლია მნიშვნელოვანი ცვლილებები გამო. თავარია ჩვენ არ ჩავკეტოთ ამ ბაზარზე შემოსვლის შესაძლებლობა, თუ ეს 4 კომპანია მომხმარებლის საწინააღმდეგო პოლიტიკას გაატარებს. ეს ერთი. რაც შეეხება მეორე, აქ საუბარი ჩვენ თავარი თემა გვაქვს იმაზე, რომ უნდა დავშალოთ თუ არ უნდა დავშალოთ კომპანიები, რომლებიც არიან 3 ტიპის ბიზნესში: ფარმაცევტულში, სერვისში და ფინანსებში. შესაბამისად, ამის გაკეთება არის კერძო საკუთრების კიდევ ერთი უზარმაზარი დარტყმა. აი თქვენ წინა იმაში რომ საუბრობდა კომიტეტის თავმჯდომარე რომ ეხლა რომ რაღაცა ჯარიმები რომ უნდა შემოიტანონ და რაღაცა რეგულაციები და ამის იმედად შრომის უსაფრთხოებაზე, ხო? ანუ ჩვენ ხო გვესმის რომ კი გასაგებია რომ რაღაცა მოსახლეობა შეიძლება ეხლა უთხრათ რომ ჩვენ რაღაცას ვაკეთებთ, ანუ ისე არა ვართ ხელებს ჩამოშლილი და რაღაც, მაგრამ შედეგების დროც და დათვლის დროც ხო დადგება, ხო? ანუ რაღაცა ნაბიჯებმა შეიძლება რაღაც როგორც მინიმუმ ძალიან არ უნდა დაგვაზიანოს მთელი ქვეყანა, ხო? თუ ჩვენ ამას გავაკეთებთ, ეს იქნება სიგნალი, არა მარტო ჯანდაცვის ბიზნესისთვის, არამედ იქნება მთლიანად ეკონომიკისთვის სიგნალი, რომ მთავრობა ისე გათავხედდა, რომ კერძო საკუთრებაში ამ მასშტაბით იჭრება. და ჩემი აზრით, მე ვფიქრობ, რომ მსგავსი ტიპის გადაწყვეტა, მსგავსი ტიპის მესეჯების გახმოვანებამდე უნდა არსებობდეს ფილტრი მთავრობაში, რომელიც ისეთ მინისტრს, როგორც არის სერგეენკო, რომელსაც ამდენი მავნებლობა აქვს ქვეყანაში გაკეთებული, მსგავს საშუალებებს აღარ მიცემს. გასაგებია, დიდი მადლობა სტუდიაში მომბრძანებისთვის. პრინციპში ინიციატივის დონეზე ვიცით, რომ ეს არის და მთავრობას აქვს, ნახოთ კანონპროექტის სახე თუ მიეცემ ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა, გაგრძელდება მსჯელობა. ამის შემდეგაც ვატო სურგულაძე და ვახტანგ მეგრელიშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები. მადლობა მათ გადაცემაში მონაწილეობისთვის.